Hey, მოგესალმებით, მე გვარი ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ პატარა კლიპს ჩემი სტრიმიდან, როცა ინაკლი გეიმერი შემოვიდა ჩემ სტრიმზე. ძალიან გამიხარდა, მოკლედ როგორც ნახავთ ახლა ვიდეოში და ხო რა, ძალიან გამახარა რომ შემოვიდა და ახლა თუ ნახულობს ინაკლი გეიმერი, ნომერი 1 ხარ ინაკლი გეიმერა. ხო და ახლა კი გააგრძელეთ და უყურეთ ახლა ვიდეოს და შეხედეთ და უყურეთ ჩემ ემოციებს, როცა შემოვიდა და აი ჩატმაც რა იფიქრა რომ შემოვიდა. უყურეთ ხა. მე გადავებეთო! ზუთის აქ რა ხდება? ეე, ირაკლი გეიმერი წინაზე გიორგი გეიმში იყო შემოსული 6 თვის წინ. ტო! ირაკლი გეიმერი შემოვიდა. მე ხატაუ! აუ, მაგარია. გაუმარჯოს, გაურეკავ ბიჭო ეხლა. სახოლ. აუ, მიყვარ ხარ. ჩემი კაი, შემოვიდა. წინაზე გიორგი გეიმს იყო შემოსული, ნუ ეხა არხი წაუშალეს რაღაც ეგრე ვიზიარები. ჩემი კაი. არხი მართლა გაუტეხეს კი, მაგრამ ირაკლი გეიმერი შემოვიდა, მე გადავდი. აუ, იმათ მართლა არხი დააბრუნოს, ნუ რა ჩინელმა იაპონელმა იდიოტმა. კაი, კაი ადამიანია და. ვა, ირაკლი გეიმერი აქ არის კიდე, გაუმარჯოს ირაკლი გეიმს კიდევ ერთხელ. აუ, როგორ მახარებენ ამათ შემოსახ, შეთქვენ ხვაზე ახლა ჩათი.